თა მოგესალმებით. რადგან ცირე დრო გვაქვს დავიცხოთ პირდაპირ განმარტებით და პასუხით ერთგვარად იუსტიციის მინისტრის მოადგილის განცხადებაზე, რომელიც დღეს თქვა, რომ მთავარ კითხვა სასამართლომ გასაპასუხი, რომ არ დარღვეულა სიცოცხლის უფლება და სპეცოპერაციის ფაქტშიც ხარვეზები ვერ დაინახა ევროპულმა სასამართლომ და ასე შემდეგ. აი, გვითხარით პასუხი და განმარტება ამ თემაზე, რა წერია რეალურად ამ ნაწილში. მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს მაყურებელს. მე ბატონი ძამაშვილისგან, რომელიც კარგი იურისტია, უფრო კვალიფიციურ განმარტებებს მოველოდი და პირველ რიგში გარკული თანაგრძნობის გამოხატვას ოჯახის მიმართ. ის სახელმწიფო სახეა და მას საბაზისო ეთიკური ნორმები არ უნდა დაავიწყდეს. ხო, ეს ჩართვა იუსტიციის სამინისტრომ დადო ისე, რომ გადაწყვეტილების აღსრულების, ჯეროვანი აღსრულების ვალდებულებას ხაზი არ გაუსვა და არც მაჩალი კაშვილების ოჯახის ტრაგედიის გაზიარება და თანაგრძნობა გამოხატა. ეს რაც შეეხებოდა ის განცხადებების ეთიკურ მხარეს. თუმცა პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ თავად ეს შინაარსი მსჯელობა მთლიანად სპეკულაციური და მანიპულაციური იყო და მე შევეცდები ხაზი გავუსვა რამდენიმე გარემოებას. პირველ რიგში ალბათ არის ის, რომ იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენელი აკნინებს პროცედურული დარღვევების დადგენას და რაღაცნაირად გამიჯნა ერთმანეთისაგან პროცესუალური დარღვევები და მატერიალური დარღვევა. მაშინ როდესაც სიცოცხლის ხელყოფის არსებით ნაწილში დარღვევის არ დადგენის მიზეზი სწორედ გამოძიების ფუნდამენტური ხარვეზები გახდა სასამართლოს მხრიდან. ხო, სასამართლო მის დასკვნაში ამბობს, რომ სწორედ იმის გამო, რომ მხარების მიერ წარმოდგენილი იყო განსხვავებული მტკიცებულებები და კონფლიქტური ვერსიები და იმის გამო, რომ გამოძიებას ფუნდამენტური და ძირეული ხარვეზები ჰქონდა, ის ვერ ხერხებს ამ პირობებში ამტკიცების იმ სტანდარტამდე მისვლას, რომელიც მას მატერიალურ ნაწილში, არსებით ნაწილში სიცოცხლის უფლების. კი ბატონო, თამთა რა ნაწილში დაგეთანხმათ? სასამართლო აქ კომენტარში იყო ისიც, რომ აი ხელყუმბარასთან დაკავშირებით თითქოს ეჭვები გაქარწყლდა, ჩადების ვერსია გამორიცხა, ასე განმარტა. თქვენ თვით რომ ეს პრობლემა მანიპულაციური და სპეკულაციური უწოდეთ, აი უფრო დეტალურად. ეს არის მეორე პრობლემა. დიახ, ხო, როცა ან პირველი რაზის ხაზგასაც მინდა, როცა სასამართლო არსებით საკითხზე ვერ მსჯელობს, არ მსჯელოს ამ გადაწყვეტილებაში და დარღვევა არ დაადგინეს, სწორედ იმის გამო, რომ გამოძიების ხარვეზები იყო და განუყოფელი კავშირი არსებობდა პროცესუალურ დარღვევებსა და არსებით დარღვევებს შორის. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტი, ხო, მის მხრიდან იყო ის, რომ თითქოს ეს ეჭვები, რომელიც ხელყუმბარის ჩადებასთან დაკავშირებით არსებობს, გაიფანტა. ეს არსებითად ფაბრიკაციული მსჯელობა, იმიტომ რომ პირიქით ევროპული სასამართლომ გამოძიების ის არაეფექტურობისა და დამოუკიდებლობის ნაწილში სწორედ ეს თქვა, რომ გამოძიების პირველ ეტაპზევე სახელმწიფო საფრთხოების სამსახურმა მოახდინა ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულებების ჩხრეკა და ამოღება და ბუნებრივია, რომ ამ ფაზაზე დაშვებული შეცდომები მთლიანად გამოძიების მიმდინარეობას და შემდგომ პროგრესზე ახდენს გავლენას. ამიტომ ხელყუმბარის საკითხზე ის ინტერპრეტაცია, რომელიც ბატონ ძამაშვილს ჰქონდა, ნამდვილად არ არის რელევანტური და ნამდვილი. ხო, კიდევ მნიშვნელოვანია ის, რომ ის ამბობს, რომ ცალკეული პროცესუალური და ტექნიკური დარღვევები. სინამდვილეში ეს იყო ძალიან ძირეული დარღვევები. ევროპულმა სასამართლომ პირველ რიგში თქვა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულებების ამოღება სუსის მიერ მოხდა, მაშინ როდესაც გამოძიება სწორედ მათი ბრალეულობის საკითხი უნდა შეესწავლა და ამან გამოძიების დამოუკიდებლობის პრინციპი დაარღვია. მან თქვა, რომ სუსის თანამშრომლების გამოკითხვა დაგვიანებით მოხდა, რაც მათ აძლევდა უკვე მთელ ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენებებს შეთანხმების შესაძლებლობას და ესეც არაადეკვატური და არაეფექტური გამოძიების წინაპირობა გახდა. სასამართლო ასევე საუბრობს იმაზე, რომ სპეცოპერაციის დაგეგმის პროცესზე და შემდგომში მასზე კონტროლის პროცესზე გამოძიების მხრიდან სათანადო შემოწმება არ იყო და გამოძიება ამ ნაწილში ასევე ზედაპირული იყო. თამთა, ბოდიში უნდა მოგიხადოთ ის, რომ დაასრულეთ და ბოდიში უნდა მოგიხადოთ დროის სიმცირისთვის დაასრულეთ უბრალოდ წინადადება. ხო. ბოლო აზრი, მაშინ მათ შორის მნიშვნელოვანი დარღვევა იყო ის, რომ მაჩალიკაშვილებმა ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება ვერ მოახერხეს, იმიტომ რომ მათ დაზარალებული სტატუსი არ ჰქონდა და ამდენად მათ მთლიანობაში სამართლიანი მართაჯულების მექანიზმებზე წვდომა წაერთოთ. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომ აჩვენოს ერთისხური ადამიანის უფლებების დაცვის სულისკვეთება და პოლიტიკური მანიპულაციების საგანი არ გახადოს ძალიან მნიშვნელოვანი სასამართლო გადაწყვეტილების. დიდი მადლობა, თამთა. ბოდიში
Ամ շեմ խոշիր, աշիմ գոմարով սախմցի պոսպասխիրուսկե բլոբա, մատլոբա չու են ստում աստամթամի կելազես, մատլոբա չու են ստում աստամթամի կելազես,